საქართველოს ერთ-ერთი ულამაზესი კუთხე, სვანეთი, გამორჩეულია მატერიალური თუ არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების სიუხვით. ერთ-ერთი ასეთი დიდი კულტურული და სიმბოლური მნიშვნელობის მატარებელია სვანური ქუდი. სვანური ქუდი ძირითადად სამი ფერისაა, რომელსაც ამ საქმის ოსტატი ქალბატონები კოლხური ჯიშის შავი და თეთრი ცხვრის მატყლისგან ამზადებენ. საზეიმო და სადღესასწაულო დღეებში სვანები თეთრი ფერის ქუდს იხურავენ. რუხი ფერი, რომელიც შავი და თეთრი ცხვრის მატყლისგან ერთმანეთთან შერევით მზადდება, ყოველდღიურად გამოიყენება. ხოლო შავი კი სამგლოვიარო ფერია. ქუდს სხვადასხვა ფორმა კლიმატური პირობების გათვალისწინებით ეძლეოდა. ის ერთნაირად იცავს როგორც სიცხეში, ისე სიცივეში. აღსანიშნავია ისიც, რომ ძველად სვანურ ქუდს საბრძოლო დანიშნულებაც ჰქონდა. თუ ნაბადი კარგად იყო მოთელილი, ხმალს უჭირდა მისი გაჭრა. სწორედ ამით აიხსნება ის ფაქტიც, რომ მას მხოლოდ მამაკაცები ატარებდნენ. ქუდზე გამოსახული ქრისტიანობის სიმბოლო, ჯვარი, ადრე ქვეყნის ოთხ მხარეს ნიშნავდა, შუა ნაწილი კი ცას. იმოგზაურე სვანეთის მთებში, უფრო ახლოს გაიცანი უნიკალური სვანური კულტურა.